მოგესალმები ჩემო ძურფასო ლენტეხელებო. ჩვენო საამაყო და შეუპოვარო ხალხო. Დიდი მადლობა მორძანებისთვის. Დიდი პატივია ჩემთვის დღეს აქ თქვენთან ერთად ყოფნა. Ჩვენ ვაგრძელებთ აქტიურ საარჩევნო კამპანიას და დღეს არ მოგიდგენთ მეორობის კანდიდატს. Ძალიან ღირსეულ, ენერგიულ ახალგაზრდა კაცს გია ონიანს. Tot mi-e salmut. Mi-a se mida baton Badri Lipartelian, smalduva gada uhadu. Kad se uli sam sa huristu izda, usuru carma teba. Și tu sa kmienu baš. Mugel se ne batro, sore tkweni dahmarebit, da tkweni gwerčit gomit. Čurma partijam, čurma didma ojahma, mi-a se uitkodi, švi darčevnepši, ga imbarjo hirseulo da damađereblat. Da, ახლა ვემზადებით, რომ მერვე არჩევნებში ასევე ძალიან ძლიერად და ღირსეულად გავიმარჯოთ. Ყველა ქალაქში და ყველა მუნიციპალიტეტში ჩვენ ძალიან დიდი ყურადღებით შევარჩიეთ კანდიდატები. Იმისთვის, რომ არჩეულმა მერებმა სწორედ 24 საათის განმავლობაში ხალხზე და თქვენზე ზრუნვაზე გაატარონ ის კონკრეტული პერიოდი, 20-წლიანი პერიოდი, რაც განსაზღვრული არის მერებისთვის. Bolo roatez gândul băși, rătcam unda zâlian beuri găcesc da, beuri săcme găcesc da, amistău băză, țuens moșacleu băs, actiura doa bară tângarish, ikne budaies infrastructura, zebis moțes rigeba, scăgă cu anilu bă, cazi picire bici samușau bii, soprit meure bici martule bici, real durat ștambeș davi, da xeșe săche bii, proiecte bici samușau da gânghurțele bă, adgi lobrit armo bici gândul tarbici martule bici, țuens mir gădmul efectorin nabije bii, programe bii, ați armo este acartuloși, danerge momovali. Și gavatieni agrocrediti. Tu am rău, scoa proiectul romerit și un eftat garma horțelit. Și de gata, acum unde șeikna, ahali s-a mușat adgilebit, șeikna doula tida, că te dreoba, ce un smosah leobas, mi uita, tu m-ți arat cum unde ce un cargat guesmistru, e sarare sa gmaris. Imitorul, ce un, vedem ni cargat, hudebit amasrum, ce un halhi, ce un zurpas halhi, tavari gamuț, o de problemaris, umușe vorba de sigarebi. Ai sori, ce un tavari, sazrunam, tavari, sakmes, e sunda ecosrum, Rațe izliba droulat, dau zilio cigare beda, umuș Europa. Am istu istu Europa, că gimau șiem gomi, zalian maștaburi, proiecte bis gafur celeba. Srogori țaris, dacă ce am ugitul trande nimes. Sopris meure bis martule bit, mogă să ne matur cioen, pe vorți gitcarit, ca dau git zalian efectori nabigebi, da, la uiți că cioen, zalian maștabur sa mușa uibis. Chide unde gavă partul, tis proiecte bis umeliți sme ce am utuale. 7 miliardi lari დაიხარჯება სოფლის მეურნეობის რეალურად ასაღორძინებლად. Მომდენო წლების განმავლობაში. Რაც რა თქმა უნდა ფეხზე დააყენებს სოფელს, რეგიონებს მოაძლიერებს და მოსახლეობას დაასახლებს. Ადგილობრივი წარმოების მიმართულებით ჩვენ გვაქვს გეგმა რომ 2 მილიარდ 500 მილიონი ლარის ინვესტირება მოახდინოთ მომდენო 3 წლის განმავლობაში. Რა თქმა უნდა ჩვენი მთავარი აქცენტი უნდა იყოს, რომ რეგიონების მიხედვით თანაბრად გადანაწილდეს ყველა ეს იგეთი, რომელზეც ახლა საუბრობ. Ასეც არის ყველა რეგიონის პოტენციალი გვაქვს შესავლელი და რეგიონზე და მუნიციპალიტეტზე იქნება მორგებული ყველა ეს პროგრამა, რომელსაც ჩვენ შემოგთავაზეთ უახლოეს რამდენიმე თვეში. Და დავიწყებთ ამ პროგრამების განხორციელებას. Იმისთვის, რომ დამატებით სამუშაო ადგილები შეიქმნას. 1000-ზე მეტი ახალი საწარმოს დაფინანსება არის დაგეგმილი აღნიშნული პროგრამის პარგლებში. Da minimum 100.000 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნება მხოლოდ ამ პროგრამის პარალელში. Რა თქმა უნდა, ასევე მინდა რამდენიმე სიტყვით აღნიშნო განათლებაზე. Ჩვენ გვესმის კარგად, რომ განათლებული თაობის, განათლებული ახალგაზრდობის გარეშე, რა თქმა უნდა, მიუღწეველი იქნება და ვერ იქნება განგზობითი და სტაბილური მდგრადი, ასე ვთქვათ, ის განვითარება, რომელზეც ახლა ვსაუბრობ. Განათლების მიმართულებით გვაქვს სერიოზული წინსვლა. Amis tau baz mușa obsahti urat patoni Mihail Chenkeli. Și un asta muzdati a haris cola vașinet bolor ați zgamnul vași. Ta ura sor muzdati cola și autaret tana medro reabilitație. Isor muvațcat marta se europuri tipis, europuri standard tipis Mihailuit cola scola. Da am standard tipis Mihailuit vașinet ta ha scolibs da ruasi scolis reabilitație ar da gmili mom denunțele bis gamnul vași. Isor ciueni șuilebi, ciueni mumuali tauba. Unde a gizardos, ta magantle o mihun, a setit tana medro europului tipis sa sau levlepși. Pratic, cum da, umagles ganatle bas, profesiul ganatle bas, ah, zalen didim și umba, da, cu el la municipal de ce, a se vece mihedit, și ei cum neba, profesiul sa sau levlepi.
imitus ro adgilze miigon daeuplun specialobas profesieps chveni ahagazdebi. Ასევე მინდა ვთქვა რომ ჯანდაცვა რომელიც ასევე დიდი გამოწვევა არის ხარისხენი ჯანდაცვა. Ჩვენ მანამდე ხელმისაწვდომობა გავაფართოვეთ და გავშალეთ. Მოგესალმებით რომ მანამდე 8 წლის წინ მოქალაქეებს უხდებოდათ უწევდათ საკუთარი სახლის ბინის ავტომანქანის გაყიდვა იმისთვის რომ ელემენტარული ჯანმრთელობის ასე ვთქვათ მომსახურება მიეღოთ. 1 ოქტომბრის 2012 წლის 1 ოქტომბრიდან რა თქმა უნდა ეს შეიცვალა ეს პოლიტიკა ეს მიდგომა გამოდინა ჩვენი ჰუმანური politicii და ჩვენი ხალხზე ორიენტირებული politicii dan. Mogesene matru ganmakhortsiret saqovetao jandatsva, romelis upaso kurnalobas stavazobs mosakhleobas da atasobit ჩვენი mokhalakhe gadavarchinet tundats hepatitis eliminatsiis programis paraglebshi. Mogesene matru amerikis erteti mtavari zliari kompaniis Gileadis dakhmarebits sagartvelo miigo randomi miliardi dollaris ghirebulebis preparati. Ძალიან ზურადღირებული პრეპარატი, რომელიც შემდეგ ჩვენს მოსახლეობას, ასე ვთქვათ, დაურიგეთ, უმკურნალეთ და ათასობით ადამიანი გამკურნეთ ზეპატისგან. Ეს რამდენიმე არის იმ ძალიან ბევრი ჩამონათვალიდან, იმ დიდი სიიდან ნუსხიდან, რომელიც ჩვენ განვახორცეთ ბოლო 8 წლის განმავლობაში. Მაგრამ რა თქმა უნდა, მეგობრებო, ჩვენ აქ თავს არ ვიწონეთ გაკეთებული საქმეებით. Ერთის რა თქმა უნდა, აუცილებელია ის, რომ ჩვენს მოსახლეობას შევახსენოთ და ანგარიში ჩავაბაროთ, უთხრათ რა კეთდება. Sad ვიყავით, sad ვართ, რა გავაკეთეთ ანუ და sad გვინდა რომ წავიყვანოთ ჩვენი ქვეყანა და როგორ ვუპატრონოთ ჩვენს ქვეყანას. Კიდევ ვიმეორებ რომ რა თქმა უნდა ჩვენი მოსახლეობისთვის თავარი გამოწევა არის უმუშევრობა და სიღარიბე. Მთელი მთავრობის, იქნება ეს ცენტრალური მთავრობა, ადგილობრივი მთავრობა. Საერთოდ ძალისხმევა უნდა მიმართოთ სწორედ ამ თავარი გამოწევის დასაძლევად. Და ჩვენ ეს შეგვიძლია. Ჩვენ ვიცით როგორ გავაკეთოთ და რა ფორმით გავაკეთოთ. Ასევე გეტყვით რომ ჩემი დავალებით შევიმუშავეთ ჩვენი გრძელვადიანი განვითარების გეგმები. Თითოეული სექტორის მიმართულებით იქნებოდა ეს ჯანდაცვა, ინფრასტრუქტურა, აი მაგალითად ბატონ ირაკლი ქართველის გვესწრება და მან შეიმუშავა გრძელვადიანი განვითარების გეგმა, ხედვა 32 მილიარდი ლარი დაიხარჯება მომდენო წლების განმავლობაში გზების მოწესრიგებაზე, წყალგაყვანილობაზე, იმისთვის რომ ყველა ქალაქს ჰქონდეს 24 საათიანი წყალი. Გაზიფიცირების სამუშაოები იქნება ეს თუ ხიდების მშენებლობა, მაგისტრალების მშენებლობა. Ჩვენ ბოლო 8 წელში იმის მიუხედავად რომ 10000 კილომეტრი გზას ჩაუტარეთ რეაბილიტაცია და დავაგეთ. Რა თქმა უნდა გამოწვევათ რჩება ერთი ამდენი, ანუ 10-11000 კილომეტრი გზის რეაბილიტაცია და აღდგენა. Იმისთვის რომ ყველა გზა იყოს მოწესრიგებული და მოვლილი კარგად შენახული. Ჩვენ ახლა დავათვალიერეთ არაერთი მუნიციპალიტეტი და ნახეთ და მოსახლეობა მიიცის რომ ძალიან ბევრ სოფელში გავიყვანეთ გზები. Ისეთ სოფლებში სადაც მანამდე კომუნისტები დროსაც კი არ იყო გზა გაყვანილი. Დავიწყეთ აქტიურად გაზიფიცირების სამუშაოები და ვიცი რომ გამოწვევა ამ რაიონშიც და ამასაც გავაკეთებ ჩვენ მომდენო წლების განმავლობაში. Ასევე მინდა ვთქვა რომ 3000-ზე მეტ სოფელს ჯერ კიდევ სამწუხაროდ არ მიეწოდება ხარისხიანი სასმელი წყალი. Ეს გამოწვევა ამასაც აუცილებლად მოაგვარებ და სწორედ გეგმა რომელიც შეიმუშავა ბატონმა ირაკლიმ ამ პრობლემის დაძლევას გულისხმობს. Გვაქვს გეგმები თუ როგორ განვავითაროთ კიდევ ერთხელ მინდა თქვა ადგილობრივი წარმოება და აქვე მინდა აღნიშნო რომ ბუნებრივი ლენტექს აქვს უნიკალური ბუნება და რესურსი პოტენციალი აუცილებლად უნდა იქნას ბოლომდე გამოყენებული. Ტურიზმზე მინდა თქვა ტურიზმის მიმართულებით ჩვენ გეგმავთ რომ ყველა მუნიციპალიტეტში არსებული როგორც ძველი ასევე ახალი ტურისტული პოტენციალი იქნას სრულად შესწავლილი და აღდგენილი. Ყველა ის ტურისტული, ასე ვთქვათ, კერები, ცენტრები, რომელიც მანამდე იყო, თუნდაც კომუნისტების დროს უნდა აღვადგინოთ, მოუვაროთ, გავალამაზოთ და კიდევ უფრო მეტი გავაკეთოთ, მეტი ახალი ტურისტული ცენტრები შევქმნათ. Იმისთვის, რომ ბოლომდე იყოს სრულად იყოს ათვისებული ის რესურსი და პოტენციალი, რომელიც ჩვენს ულამაზეს ამ უნიკალურ ქვეყანას გააჩნია. Ამისთვის ჩვენ მოძვირფასებო, რა თქმა უნდა, ჩვენ კარგად გვესმის, რომ ამ ყველაფერს ჭირდება სტაბილურობა და ჭირდება მშვიდობა. Იმიტომ რომ თუ არ იქნება მშვიდობა და სტაბილურობა, რა თქმა უნდა, არავითარი განვითარება არ იქნება ქვეყანაში. Და ჩვენ ქართველებმა ეს ძალიან კარგად ვიცით. Კარგად ვიცით ომის მძიმე ფასიც და ვიცით მშვიდობის ფასიც. მშვიდობის ფასი კარგად გავიგეთ ჩვენ ბოლო 8 წლის განმავლობაში, რომელიც პირადად ბიძინა ივანიშვილის დამსახურება და ქართული ოცნების დამსახურება არის. Ის რომ გრძელვადიანი მშვიდობა და სტაბილურობა დასადგურდა ჩვენს ქვეყანაში. Და არავის არ მივცემთ საშუალებას და უფლებას რომ ხელმეორედ დაანგრიოს ჩვენი ქვეყანა.
omit, revoluție, bidata si, cataclizme, romeric, un colamers, da, gamo, viarit. Isim, zime, gansta, steli, romeric, un mahalma, tau, istau, ze gamo, sada. Da, armii de hașevat, când ne-am mosahleuba, magram, cargat, guaxos, isim, ceagroeli, represivul regim, romeric, un colamers, un colamers, ceau, bare, carsul, stam, iucinit, matuis, sacadresi, adgrida, pasuh, ceau, bare, colas. Ratkma, uda, camotovare, sisrum, cerchideu, aset cuat. Musahleuba, suceus, marta sam, did propagandi spirobepsi, romelis moedini, mati televizie, bidan, simatlis, datgina, amitum, auzile beliaris, medi comunicația hahta. Iar te timtauari dau ale brațe kneba, hoela mers, dar atpam unda, ce este centralul taurobas, ce este taurobis, chem zvonel lobit, hoela municipal, deci ce au ides, rogorți ministri, premieris, chem zvonel lobit. Cuvântul meu ce ყველა სოფელში, ყველა მუნიციპალიტეტში, უნდა ადგილზე გადაუწყვეტოთ მოსახლეობას პრობლემა და გამოწვევები. Ეს დავალება იქნება ჩვენს ღირსეულ კანდას, ბატონ გიაუნიანს. Მე ვიცი რომ ის არის ძალიან ენერგიული, მიზანდასახული, შრომელი და უნარიანი კაცი. Და პატრიოტი კაცი, რომელიც დაბრუნდა ლენტეხში და მოემსახურება ლენტეხს და ჩვენს სამაყოს შეუპოვარ ლენტეხელებს. Მე მინდა წარმატება უსურო გიას და Manam de mi-am dat senat zeptkovo, parlamentul este așa de mare. Ente helebo, moge salme bit. Moge salme bit, amul lamaz de scutxes. Rogul lamaz atta amma qatgas, cun sukan suanuri koshki. Se amma qatda sheu povratgas. Akma tskhovrebeli, ente helebi, იმ გამოწვევების წინაშე, რომელსაც თქვენ ყოველდღიურად აწყდებით, ეს მაღალმთიანი რეგიონია, რომელსაც იცი ძალიან ძიმე ზამთარი და არის ბევრი გამოწვევა, რომელსაც თქვენ მართლაც ყოველდღიურად უმკლავდებით, ზაფხულია თუ ზამთარი არის. Მე მახსოვს, როდესაც სტუმრობდი სოფლებს მულამაზეს ხეობაში, რომელიც ლენტეხი ბავარის გზაზე მიდის, ბევრს ვესაუბრეთ და ბევრთან მქონდა კომუნიკაცია, თუ რა იყო ის რაღაც ყოველდღიური გამოწვევები, რომელიც და პრობლემები, რომელიც საჭიროებდა გადაჭრას და მე ვიცი ბევრი გაკეთდა და ბევრი პრობლემა მოგვარდა. მოვიკითხეთ კიდეც, თუმცა ეს ისეთი რეგიონია, მაღალმთიანი რეგიონი, სადაც გამოწვევები ყოველთვის იქნება, ახალი ჩნდება და აუცილებელი არის ეფექტიანად მივხედოთ და ეფექტიანად უნდა მოვაგვაროთ ეს პრობლემები. ამიტომ არის მნიშვნელოვანი ის ახალგაზრდული ხედვა და ახალგაზრდული ჟინი, რომელიც აუცილებელი არის, რომ რეგიონმა უფრო მეტი განვითარება პოვოს. ასეთი არის ჩვენი კანდიდატი. Georgiom Ghia, რომელიც დაბრუნდა თავის სამშობლიურ კუთხეს და დარწმუნებული ვარ, რომ 4 წლის განმავლობაში შეძლებს ბოლომდე დაუთმოს თავი და მოაგვაროს ყველა ის გამოწვევა და პრობლემა, რომლის წინაშე დგას ეს მუნიციპალიტეტი. Თუმცა, როდესაც საუბრობთ ლენტეხზე, ყოველთვის ატომღაც გზის ბოლო დაღი იქნებოდა ხოლმე ეს და ეს ბუნებრივი არის, რომელიც არის დროებით. Ჩვენ ვიცით, რომ დასრულდება მალე გზა, რომელიც უშგულთან და შემდეგ მესტიასთან მიაერთებს ამ მონაკვეთს და კიდევ მეტ პოტენციალს გააჩენს მეტ შესაძლებლობას ლენტეხისთვის, არამხოლოდ ტურიზმის მიმართულებით, არამედ სხვადასხვა მიმართულებებით გაჩნდეს ბევრი ახალი სერვისი, საინფორმაციო ცენტრი, ტურისტული ცენტრი და მეტი სარგებელი მიიღოთ თქვენ, მეტი ჩართულობა იყოს, მეტი დასაქმება იყოს ის, რაც ჭირდება თითოეულ რეგიონს. აუცილებელია პირველ რიგში ჯანმრთელობა და არ შემიძლია მე არ ვახსენო ის მთავარი გამოწვევა, რომლის წინაშე არამხოლოდ ჩვენი ქვეყანა, არამედ მთელი მსოფლიო დგას, ეს არის COVID პანდემია. Ერთადერთი გამოსავალი არის ავისრათ, ეს არის ჩვეულებრივი აცრე, როგორც ვიცნობთ ჩვენ ნებისმიერი ვირუსის დროს ბავშვობაში ავცრილვართ და აუცილებელი არის ეს აცრები გავიკეთოთ, რომ ჩვენ შევძლოთ ჩვენი თავი, ჩვენი ახლობლების, ჩვენი ოჯახის დაცვა. Რა თქმა უნდა, მოგიწოდეთ და გთხოვთ ყველას მეტი ვაქცინაციისკენ, ჩვენ მხოლოდ ამ გზით შევძლებთ დაუძლიოთ პანდემია, დაუბრუნდეთ ჩვეულებრივ დღის წესრიგს, სამუშაო რეჟიმს და შევძლოთ მეტი გავაკეთოთ ჩვენი კუთხისთვის. ერთი თვე დარჩა დაახლოებით არჩევნებამდე, ცოტა ნაკლები და ყველა ძალიან კარგად ხედავს, რომ ქართულ ოსნებას არ აქვს ალტერნატივა ამ არჩევნებში. Ჩვენ ვარ ძლიერი გუნდი, ჩვენ ეს დავამტკიცეთ შვიდი წინა არჩევნების მანძილზე და დარწმუნებული ვარ, ძალიან ამაყად დავამტკიცეთ ამას მერვე ჯერაც. Ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ და შევძლებთ იმ მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული თუ სხვადასხვა პროექტების, დაწყებული პროექტების გაგრძელებას და დასრულებას, რომელიც ემსახურება თითეული რეგიონის უფრო მეტ სიძლიერეს, რეგიონის სიძლიერეს, რომელიც საწინდარია საქართველოს სიძლიერისა. Ამიტომ მე წარმატება მინდა უსურვო ქართულოსნებას, წარმატება მინდა უსურვო გიას და რა თქმა უნდა, წარმატება მინდა უსურვო ლენტეხს. გამარჯვებით. Მე მინდა ჩვენს მაჟორიტარს
ყველასთვის აყვავილს გოჩა ენუკიძეს ვთხოვო ჩემს კოლეგას და მეგობარს ასევე რამდენიმე სტრიქით მოგმართოთ. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო სვანებო, ლენტეხელებო. ჩემთვის პატივია ვიყო თქვენ წინაშე და ვიყო ამ გუნდის წევრი, რომელსაც ქართული ოცნება ჰქვია და წარმოვადგენდე ლენტეხის მუნიციპალიტეტ საქართველოს პარლამენტში. აქ ჩემი წინ გამოსვლელებმა ბევრი ისაუბრეს, მე აღარ გავმეორდები, მაგრამ რამოდენიმე აქცენტს გავაკეთებ თუ რა სჭირდება ლენტეხს. ლენტეხში იყო წლები, როცა საერთოდ არაფერი არ კეთდებოდა და დღეს უკვე შეიძლება თვალს უხარია, რომ გავივლით ყველა შენობა თითქმის ცენტრში და ეს ადგილი ჩვენ სადაც ახლა ვიმყოფებით ძალიან მალე უკვე განახლებული სახით გვექნება, დაახლოებით 1.2 მილიონი დაიხარჯება ამ ადგილზე და ეს კიდევ ერთი მიზიდულობის ადგილი გახდება. აქ საუბარი იყო იმ გზაზე, რომელიც ზემო და ქვემო სვანეთს აკავშირებს და მეც მინდა რომ ამაზე ორიოდე სიტყვა ვთქვა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, კომუნიკაციისთვის ამ ორი მუნიციპალიტეტისთვის, მაგრამ აქ მთავარი არის, რომ ეს მოიყვანს ტურისტს. თქვენ ყველამ ძალიან კარგად იცით, მოგეხსენება თუ რა ხდება მესტიაში, როგორი დიდი ნაკადია ტურისტების და აი ეს ტურისტები აუცილებლად მათი უდიდესი უმრავლესობა მოხვდება მესტიაში. რა თქმა უნდა, ლამაზია სვანეთი მესტია, მაგრამ არანაკლებ ლამაზი და განსხვავებული სილამაზე აქვს და ეს ზუსტად ეს დააინტერესებს იმ ტურისტს. ტურისტის ბუნებაშიც ესაა, რომ მოკლე დროში რაც შეიძლება მეტი ნახოს. ამავე ტურისტულ წრეში ჩაერთვება უკვე ძალიან მოკლე დროში, დღეს დავათვალიერეთ ჩვენ იმერეთისა და რაჭის დამაკავშირებელი გზა და ეს ერთიანად შეკრავს ერთ მთლიან ტურისტულ მარშრუტს. და აქ რა თქმა უნდა ეს კარგია, ტურისტი მოვა, მაგრამ ჩვენ მზად უნდა დავხვდეთ. რაზეც ისაუბრა ბატონმა პრემიერ-მინისტრმა, იქნება ძალიან ბევრი სხვადასხვა მიმართულებით პროგრამები, რომელიც უნდა გამოვიყენო. ტურისტი თუ მოვიდა და ჩაიარა, ფოტოები გადაიღო, სილამაზი დატკვა, ეს ჩვენ არ ვაწყობს. ტურისტი უნდა გავაჩეროთ, შესაბამისი ინფრასტრუქტურა დავახვედროთ და ასე უხეშად რომ ვთქვათ, ფული უნდა დავახარჯინოთ. და ეს რო გავაკეთოთ, ამისთვის შევქმნათ კვების ობიექტები, სასტუმროები და სხვადასხვა ატრაქციები, რითაც მოვიზიდავთ მან. და აქვე მინდა ბატონო პრემიერო გთხოვოთ, რომ აი პროგრამების დროს ლენტეხის რაიონი იყოს როგორც გამონაკლისი, ისე გათვალისწინებული, რამე თუ აქ ვიჭირს, აქაურ მოსახლეობას უჭირს და აკმაყოფილებს ის მოთხოვნები, რომელსაც ბანკი და შესაბამისად პროგრამა ეთხოს, რამე თუ აქ ფაქტობრივად ადგილობრივი შემოსავლები არ არსებობს და აი ბიზნესი ძალიან ისეთია, დაბალ დონეზეა. და ამიტომ როდესაც ეს იქნება, მეც აქტიურად ვიქნები ჩართული და ბატონო ლევან თქვენთანაც, რომ ეს პროგრამები გავითვალისწინო და გამარტივებულად იყოს. რაც შეეხება პოლიტიკურ ნაწილს, ქართული ოცნება არის უალტერნატივო, ერთპიროვნული ლიდერია და ჩვენ ამ არჩევნებს აუცილებლად მოვიგებ და გავიმარჯვებთ. მხოლოდ ქართულ ოცნებას შესწევს ძალა და უნარი აი ეს დაწყებული დიდ პროექტებზე, რომელზეც აქ იყო საუბარი, მიიყვანოს ბოლომდე. და არ შემიძლია ბატონი ბადრი ლიპარტელიანი, რომელიც აგზანდება, მადლობა უთხრა მინდა მას, 4 წელი ჩვენ ერთად ვიმუშავეთ და ბატონი ბადრი დღესაც ჩვენ გუნდში რჩება, ის მომავალი საკრებულოს წევრია, თავის პროფესიას დაუბრუნდება და დარწმუნებული ვარ, რომ ის ესტაფედას გიას გადასცემს, გია აუცილებლად გაიმარჯვებს, გაიმარჯვებს დიდი უპირატესობით და მინდა მას წარმატებები უსურო მომავალ საქმიანობაში. თქვენ მინდა ჯანმრთელობა გისურვოთ და რა თქმა უნდა პანდემიისა და კოვიდის დამარცხება, რომელიც ერთადერთი იარაღი არის ვაქცინაცია, რაზეც იყო აქ საუბარი და ჩემი თხოვნას და მოწოდებაც აირო ეს გავითვალისწინოთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო გოჩა, მეგობრებო. ახლა ვთხოვოთ ჩვენს კანდიდატს, გია ონიანი. ლენტეხის მერობის კანდიდატი. წარმატება და გამარჯობა გიას და ლენტეხს და ჩვენს ლენტეხელებს.
Madlobam. Mogesalmebit. Tsvirpasul entekhelebo. Batono premiero, batono parlamentis tavzhdomare, batono ministrebo, batono deputato. Განსაკუთრებით მე მინდა მივესალმო თვითოულ ადამიანს, ვინც გულშემატკივრობს ჩვენს გუნდს, პარტია ქართულოცნებას და ასევე ჩვენს ლენტეხს, ლენტეხს მუნიციპალიტეტს. პირველში მადლობა მინდა გადაუხადო თვითოულ ადამიანს, ვინც ამ რთულ გადაწყვეტილების მიღების დროს ჩემ გვერდით იდგა. Ეს არის ჩემი ოჯახი, ჩემი კუთხე და რა თქმა უნდა ისევ და ისევ პარტია ქართული ოცნება, რომელმაც ერთხმად მიიღო გადაწყვეტილება წარმოედგინა ლენტეხის მერობის კანდიდატად. დღეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, რადგანაც შეიკრა ისეთი გუნდი, რომელმაც ახალი შემართებით უნდა დავდგეთ, სადაც ლენტეხში ხდება. Ახალი შემართებით უნდა დავსახოთ ახალი მიზნები. თქვენი გვერდით დგომით, ჩვენ გვაქვს დიდი გვერდით დგომა პარტია ქართული ოცნებიდან, რომელიც ლენტეხში აუცილებლად განავითარებს ყველა იმ მიმართულებებს, რომელი მიმართულებებიც, რომელი საკითხებიც დაისვა აქ. Ეს იყო ტურისტული მიმართულება და თუ ეს არის ცირე და კერძო სამეწარმეო საქმიანობები. Და მე დარწმუნებული ვარ, ამას ერთად შევძლებთ. დავსახავთ ახალ ბიზნესებს. Მე ვიდგები თვითეული ლენტეხელის გვერდით, თვითეული ოჯახის გვერდით. გავიზიარებ მათ ჭირს, მათ ხინს და აუცილებლად ყველა ახალგაზრდის იმ წამოწყებულ პროექტს, რომელიც ინოვაცია იქნება ჩვენთვის და რომელიც პერსპექტიული იქნება ჩვენი რაიონისთვის, აუცილებლად თქვენი გვერდით გომით დაუჭერ მხარს და რომელიც მოემსახურება ჩვენი ლენტეხის განვითარებას. ასევე მინდა აღვნიშნო ჩემი მრავალწლიანი გამოცდილებით, სხვადასხვა სტრუქტურაში მუშაობით, სტაჟით, რომ წარმატების საწინდარი არის სწორი მენეჯმენტი, არის გუნდური მუშაობა და სწორედ ეს გუნდური მუშაობა, რაც დღეს წამოვიწყეთ თქვენი გვერდით გომით და ვეცდებით გავამართლოთ. თვითონ თქვენთანაც მინდა მადლობა გადაგიხადოთ, წარმატება გისურვოთ, ჩვენი დღეს აუცილებლად გავიმარჯვებთ, აუცილებლად მივაღწევთ იმ წარმატებას, რომელიც საქართველოს დასჭირდება, რომელიც საქართველოს გაუხარდება. ჩვენი რაიონის წარმატებაში ოპტიმიზმის საფუძველს მაძლევს ჩვენი ბუნებრივი რესურსი, ადამიანური რესურსი და ასევე გეოგრაფიული მდებარეობა, რომელიც წარმატების საწინდარია ჩვენთვის. Რა თქმა უნდა, არის რიგი პრობლემები, გვაქვს დასახული მიზნები. ჩემ გუნდთან ერთად ახალგაზრდული გუნდი დგას გვერდით, გავიარეთ თვითეული მომავალი ნაბიჯი, ასევე ბატონ გოჩასთან გავივლით თვითეული იმ დასასახ მიზნებს, რაც ჩვენ ლენტეხს წარმატებას მოუტანს. მე მინდა ისევ და ისევ მადლობა გადაგიხადოთ და ჩვენ ერთად აუცილებლად გავიმარჯვოთ. მე იმედი მაქვს ჩემი ლენტეხის დადგება იქ, სადაც საჭიროა. მადლობა დიდი. თქვენის ნებართვით მე მინდა ჩვენი გუნდის წევრები, მაჟორიტარი კანდიდატები წარმოგიდგინოთ. ლენტეხის თემი, ბატონი ირაკლი ფურასბედიანი. ახალგაზრდა, პერსპექტიული, წარმატებული ადამიანი. ხელედის თემი, ბატონი მურად ჩანგსელიანი, მრავალი თაობის აღმზრდელი. ხოფურის თემი, კახალი პარტელიანი. ცხმელურის თემი, დალი ტვილდიანი. ჩოლურის თემი, ბერდია ზურაბიანი. ზაფუნდერის თემი, ზურაბონიანი. და ჩიხარეშის თემი, სოსოავალიანი. ჩვენ ერთად აუცილებლად გავიმართოთ. დიდი მადლობა ჩვენს ღირსეულ კანდიდატს. გიას მე მინდა კიდევ ერთხელ წარმატება უსურო. გამარჯობა ლენტეხს და მთელ საქართველოს. დიდი მადლობა.